აი ხალხო, დედა, როგორი მზის დარივით ვარ გამოწყობილი, არ ვიცი ახლა. ჩემი შემხედვარი მზე რატო უნდა ამოვიდეს, უკვე ამოსული ვარ ხო? იყო ოჯახისა სიწმინდის დღე. გილოცავთ ხალხო. ყველას გილოცავთ, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ საქართველოში ცოლი ქმართან არ არის და ბალღი დედასთან და მის სიწმინდეს აღნიშნავთ, მიდი არ ვიცი, ვერ დავიდა. ხალხო, იმდენი ემიგრანტი გვყავს ხო? არ ვიცი, რამდენმა კაცმა აღნიშნეთ, გაფიცეთ მამიდაშვილებს სიწმინდის დღე, რამდენმა ოჯახის, იმიტომ რომ ოჯახში ხო უნდა იყოს, ვერ ვიწევ, რომ რამე აღვნიშნოთ. მარტო რო დგახარ ის რას აღნიშნავ, ხო? ხალხო, დაცლილია ქვეყანა, დაცლილი. მადლობა რაღაცებზე ორ-ორი თეთრი დაგიკლიათ და ვაიმე ძალიან დიდი მადლობა. ვაიმე დედა როგორ გამახარეთ. უღრმესი მადლობა, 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 მადლობა. აღფრთოვანებისაგან კრიჭა მაქვს შეკრული. ხო და არ ვიცი. ხანდახან ხო არის რომ რაღაცა არ ვიცი. არ ვიცი. ღმერთო, ერთი დღე დამაყენე პრეზიდენტად. ყველა კედელთან. ეგრევე მივაყენებდი. ყველას და დასვიდანიაში გავუშვებდი, მაგრამ ვიყარ კენჭი. ახლა თუ მეტყვით და თუ გვერდში დამიდგებით, კენჭსაც ვიყიდ და კენჭებსაც. ხო და ვიყარო კენჭი. არ